ნუ გიორგი ბაქაძე ჩემთვის იყო მაშინ როგორც მარადონა. მართლა როგორ წარმოვიდგენდი რომ მარადონასთან ერთად ვითამაშებდი? ცხოვრება მწარეა, მადლობა ღმერთს. ადამიანები რატო უკითხულობთ ციგნებს? ჩავდიოდი როცა მშობლები მეტყოდნენ რომ ეხა მორჩა გიორგი ამდენი კითხვა წადი ეზოში თამაშე. ეს მასზე კარგს არაფერს არ ამბობს, მაგრამ აი მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს გონია რომ შენიცი ყველაფერი. და საბოლოოში ყველაფერი არის. სტუდენტებს შეუძლებდი ხოლმე რომ არასდროს არ მინდო ციტყვაზე. რონალდოს აი რამე რო იყოს დაასახელებდი სამ საუკეთესო ფეხბურთელს შორის ყველა დროის? მე ბევრი რამ მაინტერესებს. და ეს მე მგონია რომ კარგი. აი ამ ქუჩაზე მთავარი რა მომხდარა სადაც აიხალა? 9 აპრილი. ვისკი უფრო დიდი აღმოჩენაა თუ პენიცილინი? ძალიან მთრალი ვიქნებოდი მაგისთვის. როგორ აღმოჩენ? სამი საუკეთესო ქართველი მოაზრონე ინტელექტ კლუბის ისტორიაში. არჩი, ვალე, კვალი, ეგრევარ ხამ. ხარ ბახლი? ნიჩო შენ? და კარგად. არა მიშას. მოგწონს თბილისის ცხოვრება? კი. ანუ რატო გეკითხები? იმიტომ რომ შენ შტატებში ცხოვრობდი ბევრი წლის განმავლობაში, როცა სწავლობდი. ხო. და აი რითი განსხვავდება შტატებში ცხოვრება თბილისის ცხოვრებისგან? რიტმი, ადამიანები, ვინც ქუჩაში ხვდებიან, მეგობრული გარემო, ქალაქი არის მეგობრული. ხო, მეგობრული გარემო ნაკლებად რა. ანუ საქართველოს რო ხარ მიჩვეული, ხო, ეხა თქვა, ეხა ის დრო არ არის, როცა ყველა ყველასთან დადიოდა, როცა გინდა, ხო? ხო, გას ჩვენ მშობლების და იმათ მშობლების პერიოდში, მაგრამ მაინც ისეთი ის არ არის რა. თან მე ყოველ ჩემი მეგობარი აქ იყო. ამიტომ ჩემთვის და აქ არის, ამიტომ ჩემთვის მაინც აქ ჩამოსვლა, მარდადეგები რაღაცა მნიშვნელოვანი იყო რა. დაბრუნებ, მე მახსოვს რომ როცა შენ იქ იყავი, რასადროდიში კითხებს იქიდან აგზავნიდი ხოლმე, იმიტომ რომ არ კარგავდი კონტაქტს და ხვდებოდი რომ რაღაც გენატრება აქ გინდოდა ყოფნა. კი, რა თქმა უნდა. თან დასადროდის არა ამანდე, სად ვითამაშო? უბრალოდ არის, მაგრამ რა ვიღაც რუსები თამაშობდა. ა დადიოდი იმაში, მოსავლე ახალგაზრდობის სახლში, ადრე რო პიონერთან. ადრე კი, მათემატიკას. შენ ფიზიკოსი ხარ პირველი პროფესიით? რატო დაივიწყე ფიზიკას? არა, ფიზიკა კი არ დაივიწყე, ეს პროფესია რატო? როგორ ვაბარებდი სუთავიდან რა, რეალურად რა მინდოდა არ ვიცოდი. უბრალოდ ვიცოდი რომ მინდოდა დირიჟორობა. მართლა? ვიცი რომ ეს საქმე დირიჟორობა დამთავრებული? 10 წლედი გაგ დამთავრებული? ის დამთავრებული. არა, ცი ეგა, არ ცი. არა, არ ვიცოდი სა. არა, ნუ რაღაც ამდენს ვიყავი 12-13 წლიდან მუსმენ აქტიურად კლასიკას რა, ოპერა ვიყავი. აი, ვიცი, ეგ ვიცი. მეგობრებო, ერთი წამი. როგორც გავარკვიეთ, გიორგი ბაქრაძეს თურმე მანამ სანამ ჩააბარებდა ფიზიკის ფაკულტეტზე, უნდოდა დირიჟორობა. ეს მე არ ვიცოდი, მიუხედავად იმისა, რომ ბაქრაძეს ვიცნობ. აი, რამდენი წელია? 15 წელი მაინც, მეტიც. მეტიც, მეტიც. აა, როდის გაგიცანი ამაზე მე მოუყვები მაყურებელს, მაგრამ მაინც. დირიჟორობა გინდოდა მართლა? კი, კი. და რატო ვერ გახდი? ხო, რატო ვერ რაღაც სათქონდა მაგის ნიჭი, მაგრამ ან როგორ ის იყო, იცი? მუსმე და უცბად გაგწმენდი რომ მინდა მუსიკა რა. არა და ყველა შეთანხმებული არის ოჯახში რომ გიორგი ფიზიკურზე მიდის რა. ეხა მამამ ფიზიკური ფიზიკოსი, დედამ ფიზიკური, რაღაცა ესეთ. არა, მინდა? ხო. დასთავე მუსიკაზე არ მივლი არასდროს. და მე 11 კლასში რო გადავედი, ანუ და 11 კლასი იყო მას ჩვენ მაგდოს რა, ეხა 12 არის. ეხა 12. აა მას 11 იყო. მე მე შეგადავედი, გამოვაცხადე რომ მუსიკა მინდა რა, გადავდივარ და მაგრამ ნუ ჩემ მშობლების პლუს ის იყო რომ თუ რაღაცას გნობდნენ რომ მინდა, მეხმარებოდნენ ძალიან. ამიტომ რაღაცნაირად მივედით კონსერვატორიასთან არის, ნიჭიერთ აწეთ რაღაცა ქვია რა და იქ რომ მივედით, ხალხმა მითხრა რომ ოღონ მე მგონი არასერიოზულად მითხრა რომ კაიო, ბაზარი არა ისო, 7 კლასი გამოსდები ჩააბარე და მე როეს ჩაგსავთო რა, აი იმ პონჩი რომ ეხა იმ წელს ზაფხული მე არ მქონდა.
მე დავდიოდი ფორტეპიანოზე და სოლფეჯიოზე. და არ გეჯავრებოდა, ეს ყველას ეჯავრება საერთოდ. ხო და არა, მე მინდოდა. მესმის რომ კინო ბევრად უფრო მასობრივია, ბევრი ადამიანი უყურებს, აკადემიურ მუსიკას ნაკლები უსმენს და ასე შემდეგ. მაგრამ რეჟისორებს აძლევენ ოსკარს, პალმის რტოს და ასე შემდეგ. კონკურსები არის, ოსკარის კონკურსი არის. რატო არ ვიცით? იმიტომ რომ არ უსმენ, თუ კლასიკას არ უსმენ, თუ აქტიურად არ იმაშვები, ხო? შენ მაგალითად იცი ეგ ჯილდოები ვინმე ბოლოს? კი, რა თქმა უნდა, ვინ მიიღო, ეხლა ზუსტად არ მახსოვს, რომ არ მოგატყუო. თან მან ცოტა უფრო სხვა ის არის, ეხლა ყოველ წელს არ არის. აი, ვენის ფილარმონიული ორკესტრის სახალხო კონცერტს უსმენ ხომ? ერთადერთია, რასაც უსმენ ყოველთვის. ხო, ეს გასართობი პაპსაა. პაპსაა, ეგ უნდა მე. Ну, ეს არის მასობრივი რაღაცა, რომ ყველა მოусმინოს. აი, შტრაუსი არის, ხო, იმ რაღაცები. ანუ ბოლივუდია კლასიკურ მუსიკაში. ბოლივუდი. ბოლივუდი? Ну, ძალიან კარგია, ძალიან რაღაცა, მაგრამ ეგ არის შოუ. ეგ არის გათვლილი იმისთვის, რომ საახალწლოდ შენ გაერთო, რაღაცა კარგად ჩაიცვა იქ, მაგალითად არც მიფიქრია რა რომ მოხვედრა მინდა, მაგრამ რომ მინდოს ვერ მოხვდები, ხო? მე მინდოდა მოხვედრა აი ამ მომენტადმე სანამ ამ ყველაფერს იყო. არა, ძალიან მაგარი სუდი კი არა, მაგრამ ნუ დავით, ჩემთვის ცოტა არასერიოზული ის არის რა. ანუ კი სნობურად გამომდის ახლა, მაგრამ კი სნობურად გამომდის კი. ვიცი, მაგრამ ნუ აი ისეთი კაი ბოლივუდი არა, მაგრამ ხო რა, აი ესეთი სადღაც მაგაშორი. ხო, რაღაცა ისე. წეგან ლაპარაკობდი თბილისზე. ხო. შენი აზრით, აი ამ ქუჩაზე მთავარი რა მომხდარა, სადაც აი ხავარ? 9 აპრილი. 9 აპრილი. ჩემს მახსოვრობაში ხო? რამდენს იყავი 9 აპრილს? 14-ს. 15-ს ხდებოდი იმ წელს. თუ არ მოგიწია აკოფნა? არა, იმ დღეს არა. ნუ იმ დღეებში მოვსულ ვარ, მაგრამ კონკრეტულად 9 აქციაზე იყავი. აქციაზე ყოფილი. 9 აპრილს რისთვისაც იდგა ხალხი აქ? და რაც ნუ გარკვეულწილად მოვიპოვეთ მას მერე. დღეს ხوار ფიქრობ რომ ვცდილობთ იმავეს მოპოვ, ანუ ბოლომდე მოვიპოვეთ ის ყველაფერი, რისთვისაც ეს ხალხი იდგა? რისთვისაც ეს ხალხი იდგა, ალბათ კი. უბრალოდ ვერ განვავრცეთ ბოლომდე. წინ უნდა წავიდეთ კიდე, მაგრამ ის რისთვისაც ეს ხალხი იდგა, აი დამოუკიდებლობა, ხო, ეგ მოვიპოვეთ. კინო რუსთაველთან მოვაღწიეთ, მე მგონი. რა იყო პირველი ფილმი, რაც აქ ნახე? აქ იყო თუ არა, არ მახსოვს. ჩვენ ქვევი ცხოვრობდით ბარანცოვზე, წინანღვიშოს მაშკვარაცეთკინი ერქვა და იქ გვერდზე ბევრი კინოთეატრი იყო. და იქ დავდიოდით. იქ დავდიოდით ხოლმე. რაც პირველი რაც მახსოვს, იყო სათამაშო. პიერიშარის, კი. ეს მახსოვს და თან ძალიან მომეწონა და რამდენჯერმე ვიყავით ეგ ისა და აქ მე მგონი აქ ვიყავი ამადეუსი. მილოშ ფორმანი. მე მგონი აქ ვიყავი ამადეუსი, რომელიც დღემდე ჩემი საყვარელი ფილმია. წეგან ახსენე რონალდო. ხო, უნდა კითხვა უცილებლად, იმიტომ რომ შენ ხარ Manchester United-ის თავგადაკლული და ძირძველი გულშემატკივარი. გაგიხარდა გულის სიღრმეში თუ არა, აი ეს უძღები შვილის დაბრუნება? მე ხელონური ამბა, ხელონური ამბა. ხელონური არ გონია, მე მგონია რომ როგორ რაღაცაა, იცი? რამდენ ცენზურულად შეგვიძლია შეიძლება ეს ცენზურად შეგვიძლია თქვა და ტუს დავადები. ხო, ცნობილი მიმათ რო იქცა უკვე. არ შეიძლება ალეკო, შეგრევალე ხამ. ასაკშია უკვე რონალდო. ხო, გუშინორი გოლი არის. ვარსკვლავებს ვეღარ მოწყვეთ ალბათ. რა იმ ხელა დადებით ხარეს გეტყვი. ერთი რონალდო, ანუ წარმოვიდგინე რომ გასახდელსაც პატარა ბავშვები არიან ძირითადად, ხო? 22, 20, 23 წლის მოდის ტიპი, რომელმაც მოიგო ყველაფერი და არის ყველა დროის ერთ-ერთი უდიდესი ფეხბურთელი. რონალდოს აი რამე რო იყოს დაასახელებდი სამ საუკეთესო ფეხბურთელს შორის ყველა დროის? კი. დაასახელებდი. კარგი ფეხბურთელი ხო, კარგ პერსონაჟს არ გულისხმობს აპრიორი? რა თქმა უნდა. ანუ მოედნის მიღმა რო ტიპია, რაღაცა საინტერესოა. ეგეთი ტიპები ვინ გეგულება დღეს თანამედროვე ფეხბურთში? მეისტა რონალდო ეგეთები არ არიან და მომკალი ახლა. ანუ შეიძლება არიან, რა ვიცი. რა რონალდო რატო არა საინტერესო ტიპი არის? სპორტმენის იდეალი. რატო არა საინტერესო? ანუ ყველაფერს აკეთებს სპორტისთვის. კაი, კი ბატონო. კარგი. ოკეი, კი ბატონო. მესი?
მესის ნაირი ნიჭიერი არის ხაბარაგო მესი არის უდეს ფეგბურთელი ეგეთი ნიჭიერი ფეგბურთელი აქვს ისტორიაში არ დაბადებულა მაგას რა კარგი სვანაირად მიკითხავ მაშინ დღეს შევთანხმდით რომ ყველა ნიშნულოვან თემას რაც გავივლით ეს თემები დავაბოლოოთ რაღაც რეიტინგებით მე ხა გთხოვ რომ დამისახელო სამი ყველაზე დიდი ფეგბურთელი ისტორიაში გიორგი ბაქრაძის ამას ვეკითხები იმიტომ რომ ძალიან კარგი გულშემატკივარია და ძველი გულშემატკივარია ინგლისის ნაკრებისა და მანჩესტერის. ეს მასზე კარგს არაფერს არ ამბობს, მაგრამ აი, ხუმრობ. მოდი გამოვაკლოთ მესიც, რონალდოც, პელეც და მარადონაც. დავივიწყოთ. მესმის რომ ძალიან დიდები არიან. ვინ არის ფეხბურთის ისტორიაში სამი ყველაზე დიდი ფეხბურთელი აი ამ 4-ის გარდა? რთული სათქმელია. ბევრია. სხვები გაგრას ბევრია. ძალიან სუბიექტურია შეფასება და მაგიტო. ვინც მე მინახავს? ზიდანი. გამარჯობა. კიჭა რონალდო. ოჰო. მესამე კიდე უფრო სუბიექტური რო იყოს. მოდი იბრა იყოს, მაინც დაიჩაგრა ყველანაირად ამორჩი. იბრა კარგია. ეი, კარგია. ძალიან კარგი რეიტინგია მე თუ მკითხავ. და ამასობაში ვარ დაბრასთან, რომელიც გეუბნება ბევრ რაღაცას. ხო. დადიხარ მუზეუმებში? იშვიათად. საკ ბიბლიოთეკაში? ასევე იშვიათად. დადიოდი ისე? კი, მთელი ბავშვობა. ხორ გაიხსენოთ ბავშვობა? მოდი. გავიხსენოთ. გავიხსენოთ. შევიაროთ ბიბლიოთეკაში. აჰა, შემოვედით ბიბლიოთეკაში. სათვალთვალო კამერაც გვიყურებს. იყო შენ დრო სათვალთვალო კამერები? არა, ნახე. ვაჩქოთ ბავშვებს ახალი წელი და მარსელ პრუსტი ჩაუგდებია. გასერჩოთ. გამხედა ირონია. ჩაი უმორი მუშაობს. კითხულობდი ბიბლიოთეკაში? კი, ნუ გამომქონდა წიგნები და სამკითხველო დარბაზი შენი არ არის მაინდამაინც. არა. რამდენჯერ ვიყო სახში? ინტიმური საკითხია შენთვის კითხვა? ჰორიზონტალურ მდგომარეობაში. აჰა, აკვერცამოწებოთ. დაწერეთ კითხულობ მართლა? სულ თვალების სტუდიაო რო ამობენ? აა, გეტყობა რომ. ცოტა ხნის წინ ფიქრობდი, რომ ჩემი თაობის მთავარი იდენტობის მთავარი განსაზღვრელი არის ერთიანი ეროვნული გამოცდები და ალბათ 2008 წლის ომი. როგორ ფიქრობ, შენი თაობის იდენტობის განსაზღვრელი რა იყო? ну ალბათ ეს 9 აპრილი ისევ და ისევ 9 აპრილი და მთელი ეს რამდენიმე წელი მას მერე 9 აპრილი და მოგდებებს გამოცხადება სამოქალაქო ომი თბილისის ომი იმ პერიოდში როდესაც 18-19 წლის ხარ ვერ აფასებ ჩემს კი ვიცი აი ფედრიონი რაღაც ისე მაგრამ იმდენად უფრო ალბათ არაცნობიერად იმოქმედა ჩვენზე. იმიტომ რომ ნუ ახალგაზრდა რო ხარ, დიდად არ აქცევ ყურადღებას რაც ხდება შენ გარშემო. ხო მე წარმოვიდგინე რომ ეხლა რო იყოს ეგეთი. ხო, შინაარ. ახლა რო იყოს ეგეთი რაღაცა და ჩემი 19 წლის შვილი რო გაუშვა სადმე, აი, მე არ ვიცი რანაირად ვიქნებოდი. მით უმეტეს რომ არც მობილური იყო მაშინ, ანუ წახვედო, სანამ არ მოხვალ, არიც ძა, რომ არიც ის ხო სათხარ, ხო? ხო და მაგრამ ალბათ მაინც ეგ იყო, იმიტომ რომ ჩვენ ჩამოვყალიბდით აი ამ პერიოდში, ჩემი თაობის ცოტა დიდი, ცოტა პატარა ხალხი, აი ამ 89-დან 94 წლამდე. 19 წლის შვილი ახსენე, რომელიც ჩემი მოსწავლე იყო ცოტა ხნის განმავლობაში, მაგრამ მაინც და მეგობრობ მასთან და ამიტომაც უნდა გითხო არა მასზე, მასზე ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკებთ. ზოგადად სად უშვებენ მშობლები შეცდომას, როცა უნდათ რომ მათმა შვილებმა ბევრი წიგნი იკითხონ. მიიღონ განათლება, ასე ვთქვათ. იყონ წიგნიერები, ნაკითხები. და აი ამ პროცესში პირიქით აძულებენ ხოლმე შვილებს აი ამ პროცესს. მასწავლებლებიც მათ შორის. ხო, მე მგონი შეცდომა იქ არის, რომ შობელს უნდა რომ შვილი მისნაირი გამოვიდეს, ან მას მისნაირი ის ინტერესები ბავშვობა ჰქონდეს, როგორც მას ჰქონდა. ანუ მე შენ კონდა ეგეთი სტელობა კი თუმცა მე მე მგონი მალევე მოვეშვი მაგას ანუ ვცდილობდი რომ წარმოგეთხებინა ციგნები და კითხულობს ახლა ოღონდ იმას არ კითხულობს რასაც მე ვკითხულობდი ამას ინეთ აღმოვაჩინე რომ ჩემი მეგობარი ნაკითხი კაცია ძალიან განათლებულიც მათ შორის
ცდილობს, რომ თავის შვილს უყვარდეს ყველა ის პერსონაჟი, ვინც უყვარდა თვითონ, ვიზეც გაიზარდა. კარცონით დაწყებული, მე არ ვიცი, ჟიულ ვერნის პერსონაჟები, დიუმას პერსონაჟები და ასე შემდეგ. ბავშვის პერსონაჟები არ აინტერესებს, იმიტომ რომ იქ არ არის სმარტფონი, იქ არ არის დღევანდელი პრობლემები, დღევანდელი კონფლიქტები. და უბრალოდ რა, ჩემთვის არ არის საინტერესო და მათ აქვთ ერთმანეთში ძალიან ისეთი რთული კონფლიქტი. ამ თვალსაზრისით რა შეცდომას უშვებთ ხოლმე მშობლები დღეს, რომ აიძულებთ, რომ ისინი ის მოსწონდეს შვილს, რაც ჩვენ მოგწონდეთ. ხო, იმიტომ რომ ჩვენ გონია, რომ თუ არ მოსწონს რაღაცას, კარგავს. და ჩვენ გვინდა, რომ არ დაკარგოს. ანუ ის სიამოვნება, რაც ჩვენ თავის დროზე მივიღეთ, როცა დიუმას და ლინდგრენს და ჟურნალს კითხულობდით, ჩვენ გონია, რომ ეს არის უნივერსალური სიამოვნება და პრინციპში, რომ ჩვენ რო დავარწმუნოთ შვილი, რომ ამას წაიკითხავს, იმავე სიამოვნებას მიიღებს, ამიტომ აკეთებთ ამას. იმიტომ რომ ჩვენთვის ჩვენი ბავშვობის წიგნები არის აბსოლუტურ დონეზე აყვანილი. ყველას უნდა მოსწონდეს. სინდრომში ალბათ ეგრე არ არის და მე რაღაც ეტაპზე ამას მივხვდი. წეღან ვახსენეთ, განათლებული ადამიანი და ნაკითხი ადამიანი, ხო? და მე მგონი მათ შორის არის განსხვავება, თან დიდი განსხვავება. ერთი ადამიანი, რომელსაც ბევრი აქვს ნაკითხი, დიდი ბაგაჟი აქვს და მეორე, რომელსაც ტიპი არის განათლებული. სად არის ზღვარია მათ შორის? Ну, ჯერ ერთი მარტო ფაქტების ცოდნა არაფერი არ არის. ადამიანი, რომელიც განათლებულია, ცოტა უფრო ღრმად შეიძლება ჩადიოდეს რაღაც ასპექტებში. და მასთავარია უნარი შესწევს გამოიყენოს ეს ყველაფერი. ადამიანი შეიძლება რაღაცა სპეციალობაში მუშაობდეს აქტიურად, მაგრამ იყენებდეს ინფორმაციას და ცოდნას სხვა სფეროებიდანაც, მას ეხმარება იყოს უფრო კარგი სპეციალისტი თავის მიმართ. ის კოლოსალური ცოდნა, რაც გაქვს და უპირობოდ გაქვს, ნუ რას ვიგებთ? კოლოსალურია, კოლოსალური. რაც დევს აი მაგ თავში. ყოველდღიურ ცხოვრებაში რაღაცაში გადგება გარდა იმისა, რომ რასადროდიში კითხვებს იცნობ ძალიან კარგად, სწრაფად, ეფექტიანად და ქულები მოაქვს. რაღაცაში გადგება? Ну, ჯერთი უფრო საინტერესოა, როცა რაღაცას, ისე და ისე ლიტერატურას რო დავუმ რაღაცას კითხულობ და ხვდები, ის თქვა, რას გულისხმობს ავტორი. ძალიან ხშირად განსაკუთრებით აი თუ თარგმანს კითხულობ, ხო? ზოგჯერ ყოფილა რა ქნიშნობა, ну, ძირითადად ხო რუსულად ნათარგმნ კითხულობ, მე ხშირად ყოფილა, რომ რაღაცას დავიჭერ, რომ თარგმნელმა და საავტორო რედაქტორმა არ დაიჭირეს. გამაზეს. ხო. და შესაბამისად არასწორად თარგმნეს ან რაღაცა, ანუ ეგ მომენტი არის და ეგ განჭებს სიამოვნებას. ხო, ეგოისტურად. მაგრამ კიდე რასაც ახლა ბოლო დროს აი ამ ბლოგპოსტებს რო წერ, ხო, იქ მიყვარს ხოლმე. აი რაღაცას რო წერ და რაღაცას ჩაახვევ რაღაცნაირად. და თუ გამოდის ისე, რომ რაღაცა სიტყვების თამაში არის, ან ფაქტების გადაბმა არის, ან რაღაცა სიამოვნებას ვიღებ ამით. ისე და ისე შეიძლება არც არაფერი და უბრალოდ მინდა ეგოისტური რაღაც სიამოვნება, მაგრამ სიამოვნებს. ხო, შენი ბლოგები არის ძალიან საინტერესო. მე ვკითხულობ ხოლმე, ბოლო დროს იშვიათად ვკითხულობ რაღაც რაღაცებს. ასაკი შემომერია. კრისტიანო რონალდოს ი არ იყოს, მაგრამ მაყურებელს ვიტყვი, რომ გიორგი ბაქრაძის ბლოგებს ვკითხულობ ხშირად და ჩემთვის საინტერესოა, იმიტომ რომ მე დილეტანტი ვარ ეკონომიკისა და ფინანსების სფეროში და შეიძლება ითქვას, რომ ერთადერთი წყაროა, საიდანაც ვიგებ იმას, რომ რაღაც მოარული სიტყვა ეკონომიკა როგორ მოქმედებს შენს ყოველდღიურ ცხოვრებაზე და ჯიბეზე, მათ შორის. ძალიან საინტერესოა და იმედი მაქვს, რომ კრებულადაც ვიხილავ მალე. რასადროდის ინტერაქტ კლუბი რა მოძრაობა შეგიძლია მითხრა? 25 წელია დაახლოებით ამ თემაში ხარ. 26, ანუ პირველი ტურნირი 95-ში ჩატარდა საქართველოში. 26. 26, კი, ბოთ ერთი წელი შემეშალა, მაბადიეთ. რა მოძრაობა რა ხდება? რა არის ის, რაც 25 წელია ამ თემაში გაკავებს? გიზიდავს, გიპყრობს, მე ბაგაკ. აზარტი. რაღაც კუთხით ცეკდა. ეს არის ხალხი, რომელიც ბევრი ვართ, სხვადასხვა ყველა,
ანუ ეს არ არის ვთქვათ ერთი და იგივე ტიპის ადამიანები ხო? სხვადასხვა პოლიტიკური შეხედულება, სხვადასხვა ღირებულებები, სოციალური ყველაფერი სხვადასხვა არის. მაგრამ აი ეს ერთი რაც, ანუ სექტას ხო ჭირდება რაღაცა, ვის გარშემოც ერთიანდება ეს ხალხი. ჩვენთან ეს არის აი თამაშის აზარტი. მინდო დაგეწასვლა, მაგრამ შენ თვითონ წახვედი აქეთ. ბევრი სხვადასხვა ყაიდის მისწრაფების შეხედულების ადამიანი ინტელექტ კლუბშიო და რო დაუბრუნდეთ ისევ განათლებასა და ერუდიციას. პროცენტებზე არ მინდა ვერ გამოვიანგარიშებთ, მაგრამ საინტერესოა ინტელექტ კლუბში არიან განათლებული ადამიანები თუ არიან ნაკითხი ადამიანები. ორივე ალბათ, ხო, ორივე ალბათ. მე პირველში მე მგონია რომ ანუ რასაც ნაკითხს ეძახი ხო, ანუ ფაქტების ერუდიტი, ხო, ერუდირებულობა. მე მგონი იმდა ანუ მნიშვნელოვანი არის კი, რა თქმა უნდა, გეხმარება თამაში, მაგრამ მე ვიცი ბევრი ერუდირებული და ნაკითხე განათლებული ადამიანი, რომელიც ვერან არის თამაშებს რასადროდეს. ანუ მან სხვა მუღამია სლენგური გამოთქმა. რა ყურებს ვთქვა დაახლოებით, აი ეს ხო, აი სხვა გაგინათებს. ხო. მაგაზე მოგვიწევს საუბარი. და ინტერესი უნდა იყოს, ანუ უნდა იყოს დაინტერესებული იმაში, რომ რაღაცა გარედან რო უყურებ ხო ის კითხები რომელსაც ჩვენ სპორტულში შეიძლება რო გვიკითხავ ხოლმე ხო ხა გარედან ტიპ მოსული ტიპისთვის არ არის საინტერესო ალბათ ხელს შეიძლება და იტყვის რომ ხო მითუმეტეს არის ხო რა ანუ მაგას ჭირდება ინტერესი და მუღამი რო აი შენ რომ მიხვიდე და აი ამ კითხებზე რომელიც ისევ და ისევ რაღაც რა შეიცვალა X-თან რა 200 შეცვალა ავტორმა ხო რომ მაგან დაგაინტერესოს და ეს თუ გაინტერესებს, ეგ არის მთავარი. მე რე თქვა შეიძლება გამოგადგეს ეს შენი ერუდიცია, შეიძლება არ იყოს საჭირო ერუდიცია, არის ხალხი რომელსაც არა აქვს იმ ხელა ბაგაჟი, მაგრამ ძალიან კაი მოთამაშე არის. ხო, ამიტომ ეგ მნიშვნელოვანი არის აზარტი და მუღამი. ყოველდღიურობაში ალბათ. ხო. მოდი მაყურებელს უთხარი რა ხდება მოაზროვნის გონებაში ამ ერთი წუთის განმავლობაში, რომელსაც შენ გაძლევს ბატონი წამყვანი და მიზნად გაქვს დასახული, რომ გამოიცნო, ამოხსნა ის თავსატეხი, რომელიც დაგიტყვა. ყველაფერი, ანუ უამრავი რაღაცა ტრიალებს თავში და აი ზუსტად ის არის ჩვენ ამბობენ, ზოგჯე და ყველაზე დიდი სიამონება არის არა ის, რომ თავიდანვე ამბობ პასუხს. ვიცი და ახლა რეგიც კარგია. კი, მაგრამ კაცლებით უფრო კარგია, როცა 59-ე წამზე აი ესე მოდის და უცბად ხვდები, რომ აი შენი პასუხი კრავს ყველაფერს, რაც გიკითხვაში არის. რაც იქამდე ითქვა ეს არის, ხო, რაც იქამდე ითქვა და ყველა ფილტრს პასუხობს და ყველა ფაქტს აკმაყოფილებს და ყველა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აი უცბად რომ მოდის, გაგინაცდება და მულტფილმში როარ პატარა ნატურალური თქო, აი ეს არის ამ თამაშის ყველაზე დიდი მოყვა. ერთი წუთი არ არის ის დრო, რომელშიც შეიძლება შენ თავი აკონტროლოს, აი მისო დრო არ თქვა სისულელე. და ჩვენ ყველანი, ვინც თამაშობ დიდი ხანი აი ამ თამაშს, ვინც ვართ აი ამ მოძრაობაში ჩართულები, ხვდებით რომ კამერების წინ და ხალხის წინ ადამიანს გეშინია იმის რომ ვაიდა სისულელე თქვა. და ვიღაც ვინც ძის სახლში საღამოს ტელევიზორთან მოკალათებული იტყვის რომ უი მე ეს ტელევიზორში ის მე ვინ მეგონა ვიღაც მოაზროვნე და რა სისულელეს ამბობს ერთი საუკუნით აცდა ან ასე შემდეგ. რა არის ზღვარი რაც შენ გაკონტროლებს რომ სისულელე არ თქვა ან თუ გაქვს ეს კონტროლი საერთოდ? ნუ რასადროდიში მეორე დაუწერელი კანონი არის რომ ყველაფერი უნდა თქვა. არ უნდა შეიკავთ, არ უნდა დამალო ვერსია. ნუ რაღაც თუ მოგდის თავში, შეიძლება სისულელე იყოს, მაგრამ შეიძლება ვიღაცა სხვას მიახვედროს ან სწორი მიმართულებით გაუშვას. ამიტომ მე არ ვცდილობ რომ არ გავაკონტროლო თავი, რომ თქვა სისულელე და ის არის, ანუ ჩემ სტუდენტებს მაგალითად ცოტა სხვა ხარეს არის ეს, მაგრამ ვეუბნები რომ არაოს არ მოგერიდოთ კითხვის დასმა, სულელური კითხვები არ არსებობს. ო, აკაც იგივე არის, ანუ საბოლოო ჯამში კი რა თქმა უნდა შეიძლება ვიღაცა მიფიქროს, რომ ასე თქვას, რომ აუ ეგრა სისულელე თქვა. ნუ თქვას. ოკეი, უშუალოდ ოკეი, ხო, რა მოხდა? დისკომფორტს არ გიქმნის ის ფაქტი, რომ მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს გონია, რომ შენ იცი ყველაფერი.
და საბოლოო ჩი ყველაფერი არის. არის, არის, რა თქმა უნდა, ძალიან ცოტა ვიცი. ყველა ფაქტი არის, ფაქტია, ხო? აი ეს არ ვიცი, სადმე მოხვდები, ნათლობაში, ქორწილში და ასე შემდეგ და ნასვამი ადამიანი მოდის და გეუბნება რომ შენ ის ხო ხარ და მე მაქვს შენთვის ერთი კითხვა. კი, ეს კი. ბებია ჩემის ბაბუამ რა ჩაიტანა იქ? და არიცი ფაქტია, შეუძლებელია რომ იცოდე, ხო? მაგრამ გეკითხება და იმედი უცხრუდება. მე როცა არიცი ეს ფაქტი. ხო, ნუ როცა არ ვიცი, ვწtildeობ ძალიან ისე ღიმილით და ნასვამ ადამიანთან მარტივია შედარებით. და ფიზელთან? ხო, რაც განიცდი, როცა ადამიანი ხვდება, რომ ყველაფერი არიცი, შეუძლებელია რომ იცოდე. შვებას. შვებას? სოაცი აღარ იფიქრებს მაგას, ანუ აცი ეცოდინება რომ არ ვიცი. როგორც წესი დიდ გამოცდილ და სახელოვან ვეტერანებს რაღაც შური აქვთ ხოლმე ახალი თაობის ვარსკვლავების მიმართ. შენ ხარ გამონაკლისი ჩემთვის, იმიტომ რომ ხარ ადამიანი, ვინც ახალი თაობის ყველა კარგ მოთამაშეს ხარს უჭერ, გულს შემატკივრობ და ეხლა ეს ასეა, ვიცი, ამას არ მიემართება კითხვა. კითხვა მიემართება იმას, რის გამოა ეს? ორი ვარიანტი მაქვს. ერთი ის, რომ ხვდები რომ მართლა საუკეთესო ხარ და რაღაც პერიოდის განმავლობაში ვერ გადაგჭრდილავს ვერავინ და მეორე ის რომ ის ურჩევნია მამულსა რომ რაღაც შვილი ჯობდეს მამას, ხო? რა არის? ოღონდ გულწრფელი პასუხი მინდა მას. იმას არ ვფიქრები რომ არ მოგატყუე ხარ. ჩემზე კარგი მოთამაშეებიც არიან. აქამდე მივალთ, მაგრამ მე არ მაქვს ეს ის არა. მე ისეთ შეთავაზებ მაქვს, რომ ასეთი მიდგომა აქვს ხალხს, ვისაც ვინც თვლის, რომ რაღაცა დასამტკიცებელი აქვს და მე ანუ მაინც თამაში არის, ხო, ეს არ არის ას ჰობი არის. კი, მნიშვნელოვანი ჰობი, ცხოვრების ნაწილი, რომლის გარეშე თავი წელია ამ საქმეში. ხო, არ წარმოვიდგენია, მაგრამ ნუ მაინც ჰობი არის. ანუ მე ყოველთვის ვცდილობდი, რომ სერიოზად მე და სერიოზულად არ მივუდგე ამას, იმიტომ რომ რა წამსად მე და სერიოზულად მივუდგები, რა წამშათვლი რომ აი ეგ არის ყველაფერი და მე ეს ადამიანსაც ამახინჯებს ას თვალსაზრისით და ეს არ უნდა იყოს ასე. ამიტომ მე პირიქით მიხარია და აი ხო გეუბნები ძალიან ბევრი მაგას ვაკეთებ და კარგი მოთამაშეა შენ ჩათვლით რა თქმა უნდა. ძალიან კარგი მოთამაშე ხარ და ძალიან მიხარია შენ თამაში. აი გე და არანაირი პრობლემა არ მაქვს რომ პირიქით მართლა მიხარია. ეცოდნე გვასალიერო აი ხო გადასარები? ცოდნე ძალიან კარგია. გადასარები მოთამაშია ხა. რატო უნდა? ისე ხდება რომ დრამატურგიულად იმას. დრამატურგიულად მიდიხარ ხოლმე თემების ბოლოს რეიტინგებისკენ. მე არ მიმდივარ. ვან მიყავს. ლიტერატორი ხარ გულის ღმეში რომ დაუკვირდე. ვერ გავექცევით იმას რომ დაასახელო სამი საუკეთესო ქართველი მოაზრონე ინტელექტ კლუბის ისტორიაში. ყოველგვარი იმის გარ, ანუ ვიღაცებს, არ ვიცი, ეწყინებათ, არ ეწყინებათ, ვიღაცები ცხადია სამეულში ვერ მოხვდებიან, მაგრამ კარგები არიან, მაგრამ მაინც. რო გამოვტოვოთ? რატო? ეწყინებათ, იმიტომ რომ ბევრი არის კაი მოთამაშე. ბევრი არის რომელიც დასახელება შეიძლება, ანუ და რომელიც ერთ დონეზე არის რეალურად, ანუ ვერ ვიტყვი რომ აი ერთი ჯობია მეორეს ან რაღაცა, ხო? და ამიტომ ვიღაცას რო დავასახელებ და ვიღაცას არა. აჰა. იქნება საწყენი. ვატარებდით რაღაც ჩემპიონატს სპორტულს და მოსიძეს დაურეკეს, მოსიძეს იქ იყო, მე გკითხულობდი კითხვებს. მოსე იქ იყო და დაურეკეს და უთხრეს რომ ისრაელში მიმდინარეობდა ჩემპიონატი და უთხრეს რომ ბაქრაძე მოიგო მსოფლიო ჩემპიონატი ეგრეთ წოდებულ ჯეფარდიში, ხო? და მახსოვს რა ამბავი ატყდა დარბაზში. იქ იყო აი არ დაინგრა დარბაზი. მაგრამ მიუხედავად იმისა რომ შენ გაქვს ეს წარმატება მოპოვებული. საერთაშორისო ტურნირებზე ჩვენ ბევრი სხვადასხვა ქვეყნის გუნდი გჯობნის. რატო? ეს არის ენის ბარიერი, ეს არის იმის პრობლემა, რომ ჩვენი მოაზროვნეები ჩვენს მოაზროვნეებს ბევრი აქვს ნაკითხი, მაგრამ დღეს აღარ ვითარდებიან. თუ რა? ხო, ნუ სამართლიანობისთვის მაინც ვიტყვი, რომ ის მე რომ მოვიგე იქ ბევრი სერიოზული მოთამაშე არ იყო.
Maxim Patashov's mouge ekha finals. Kho, mara ekha Patashovi. Ra Patashov. Karabenikovi ariqo Novikovi. Anu vints nache ekheba chven ramkhela tavdabloba aghna. Ara martla esi ari ekha. Anu tsar momigie. Da rache ekheba chvens sarchos turnebze tamash. Me amgonia ro enobrivi barieri iqo zirta. Ekha vints chven tvkat nakrebshi viqavit qvela rusolonovani tipe anu rusulat აზროვნებად შეგვიძლია და ეგ პრობლემა არ არის, ანუ ის რაღაცა წამებს კარგავ იმისაც რომ თარგმნო კითხვა არ გვაქვს. მაგრამ მე მგონი პრობლემა არის ორი. ერთი არის კითხვები. ჩვენ სხვა ტიპის კითხვებს ვთამაშობთ და ჩვენი კულტურული სივრცე განსხვავებული არის. ეი, თქვა ძალიან დიდი ნაწილი იქ შეიძლება იყოს რაღაცა წმინდა რუსული თქვა თემატიკა, რომელიც ჩვენ არ ვიცით, ან ყველამ არ ვიცით, ხო? ან უნდა ვიცოდეთ, იმიტომ რომ ასე ცოდნაში გვაქვს, ხო? ეხლა მე შემიძლია წაკი, შეიძლება წაკითხული მაგ რაღაც ჩეხოვის მოთხრობები, მაგრამ ის როგორც იმა ზედაპირზე უდევს, მე არ მაქვს ესე. მე შეიძლება მეორე გამახსენდეს, აა ეს ხო ის იყო? კი. და მეორე მომენტი არის ის, რომ ჩვენ არ თამაშობთ ამ კითხვებზე და პრაქტიკა არ გვაქვს ასეთი ტიპის კითხვების თამაშის, ეს შესაბამისად ამცირებს ჩვენ შანსებს იქ. მე არ მგონია რომ ჩვენ რო წარმოვიდგინო რაღაცნაირი საშინელი სცენარი რომ იქ ვთამაშობთ სულ. რომ რაღაცა 1-2 წლის მერე ვინმე ზნაკლები ვიყოთ. მაგრამ ამას ჭირდება პრაქტიკა. ეს ჩვეულებრივი სპორტია ხო ეგეც რა თუ პრაქტიკა არ გაქვს ფორმაში მოდი ფორმაში ვერ მოდიხარ და ჩვენ ვთამაშობთ ჩვენ თან რა კითხვებს მოდის შენ ჩვენზე კარგად იცი შენ შენში შენზე გადის ყველა ეს კითხვა არის რაღაცა ზოგად საკაცობრიო თემატიკაზე ხო სოფლიო ისტორია სოფლიო კულტურა იქ ეგ მხოლოდ ნაწილი არის და მეორე ნაწილი რაზე ჩვენ ა ვერ ვითამაშებთ, იმიტომ რომ ვთ არ ვიცით, არის რუსული და ბიბლიოთეკაში კი ვსეირნობთ, მაგრამ რა მაინტერესებს ძი ადამიანები რატო ვკითხულობთ ციგნებს? აი რა არის მაგისი, მის რა გვაინტერესებს ციგნებში? ციგნებს გააჩნია. დროს რაში უკარგავთ? რატო უკარგავთ დროს? საინტერესო ცალკე სამყაროა, რაღაც პონჩი ესკაპიზმია. გახსოვს რა იყო ის კაუჭი, რამაც გადაკაჩა ციგნებისკენ და არა ქუჩისკენ, იმიტომ რომ შენ ხარ იმ თაობის წარმომადგენელი, რომელთა ერთი ნაწილიც იდგა ქუჩაში, მეორე ნაწილი არ ვიცი სად იყო და ძალიან მცირე რაოდენობა იყო იმ ხალხის, ვინც იმას მიიღო ხელი, ვის რასაც შენ. არ პატარა ვიყავი რომ დავიწყე, სა 4-ის ვიყავი, შეიძლება არც კი კითხვა რომ დავიწყო. 4-ის ხო. ან აი ლიოს ამბობს თავის იმაში, რა ქვია, ნობელის ლექციაში, რომ ყველაზე დიდი თავგადასავალი რაც კი გადამხდენიაო, არის წერისა და კითხვის სწავლა, იმიტომ რომ ყველაზე მთავარი იყო ჩემ ცხოვრებაშიო. და ბუნებრივია გულისხმობს იმას, რომ რაღაც თავგადასავალმა შეიტყვა ისე, რომ იქიდან ვეღარ გამოვიდა იმ უღრანებიდან. შენ გახსოვს ეგ თავგად? ჩემთვის ეგ იყო საიდუმლო კუნძული. ჩემ და გასაკვირად, ანუ დღემდე ყოველწლიურად გადავიკითხავ ხოლმე საიდუმლო კუნძულს, იმიტომ რომ რაღაც რაღაცები აღმოფთოვანებს შიგნით დღემდე. ხო. ეგეთი ტიპები ყავს, ვის რომელ პერსონაჟებს დღემდე ემეგობრები? პირველი ალბათ კალსონი იყო. იმიტომ რომ კალსონს კითხულობდი მუდმივად, სადღაც პირველად აღვიცე 5 წელს ვიყავი ალბათ რომ წავიკითხე. ალბათ ეგრე და ეს რამდენიმე წელი სულ კითხულობდი და ჩემი საყვარელი გმირი იყო და კალსონი ხო ცუდი ტიპია რო დაუკვირდეთ? რო დაუკვირდე ალბათ ხო, მაგრამ როცა 5 წლის ხარ არა. ტიპი ვინც იყო ახლოს ციგნებთან, ვერ იყო მთლად კომფორტულად ქუჩასთან. ვერა ხო, ვერა. არა, ეგ რაღაც დისკომფორტს განა. ანუ უბანში ტიპები რო იდგნენ, რაღაც ბულინგის მსხვერპლი იყავ მოკლედ ტიპები. ბულინგის მსხვერპლი არ ყოფილიყო. მაგრამ აი არ მაქცევდნენ ყურადღებას, მეც არ იმაშვებოდი, ანუ ბეზოშიც, ნუ ჩავდიოდი ხო მეზობლები ბავშვები იყვნენ თამაშობდნენ, მაგრამ ძირითადად ჩავდიოდი, როცა მშობლები მეტყოდნენ, რომ ხა მორჩა გიორგი ამდენი კითხვა წადი ეზოში თამაშე. ხოდა მორჩა გიორგი ამდენი კითხვა წადი. პირიქით კი არა და ანუ ბარანცოვზე რო ცხოვრობ, ნუ ცალკე სუბკულტურასავით არის, ხო? კი. და როგორც გითხარი, არავინ დიდად არ მაქცევდა ყურადღებას. ბულინგი არ ყოფილა, რო ხა გითხარ, რომ ვიღაცა იმას მიშოვა და просто, მაგრამ ერთხელაც უკვე რაც დაიწყო ეს პირველი ჩაწერები რო იყო 16 წელს, ხო? და რაღაცნაირად ხალხი უკვე მცნობდა. ღამე მოვდიოდი სახლში
და რამდენიმე ტიპი, რომელიც ვიცნობდი, მთელი ბავშვობა იქ იყვნენ რა, ანუ ერთად გავიზარდეთ, უბრალოდ კონტაქტი არ ქონია. შენო ის არ ხარ, რომ მეუბნები მე მოვთხარი, ის ვარ, აი, ეს სვავდნენ რაღაცას რა და აბა მოდი დაგვილიეო რა, იმ გათვლით სავარაუდოდ, რომ ვერ დალებს ეხა და დამისხეს, აი, დიდი ჭიქა არაყი და ალკოჰოლთან არავის არ მქონია დიდი პრობლემა ის ფუჩის მიუხედავად. ხო, და რა დავლე, ესა იმის ფერეს სხვა თვალით მიყურებდი. ანუ მან მნიშვნელოვანი ის კი არ იყო რა ტელევიზორი, იმიტომ რომ დალიე. ერთ ამბავს მოგიყვებით მოკლედ. გიორგი ბაქრაძესთან ერთად მაქვს გადაღებული ბევრი ფოტო. პირველი არ გახსოვს. ყველაზე ძინი, იმიტომ რომ არ გახსოვს. ხო, მე-10 კლასში ვარ დაახლოებით და რაღაც მანქანებით მოხვდი ქობულეთში რასადროდისის კავკასიის ჩემპიონატზე. მე და ირაკლი ისაკაძე. და გამოჩდი შენ. Ну, გიორგი ბაქრაძე ჩემთვის იყო მაშინ როგორც მარადონა. და ღამეა უკვე და ირაკლის თხოვრო, მე გავბედავ მივალ ბაქრაძესთან. თხოვრო ფოტო გადავიღო და შენ აბა ტელეფონი მიდი. ტელეფონი არის რა, იცი? მე მგონი L6 ეგეთი და მე ბებია ჩემს ვაჩუკე ის ტელეფონი და ქონდა სულ. და ну, მივედი ბაქრაძესთან, მითხრა რომ კი, რა თქმა უნდა, იქ დაგეთ ხელი გადავხვიე და გადამხვია უბრალოდ და დგავართ ესე ქობულეთში. და ну, ირაკლი მითხრა რომ ფოტო გადაღებულია. და აბა წავიცახში. სახში მივედი და აღმოაჩინე რომ უბრალოდ ჩავი კვადრატია. თუ ვიპოვე აქ ამონაცდება ეხა ეს ფოტო, მაგრამ არ ვიცი ვიპოვი თუ არა. მართლა ჩავი კვადრატია, არაფერი არ ჩანს, არ ჩენ ჩახარ, არც მე. მეორე ფოტო რომელიც მახსოვს კარგად, ეს არის ბათუმში, ასევე კავკასიის ჩემპიონატზე და უგონოდ მთვალები ვართ ორივე. მაშინ ვერ წარმოვიდგენდი მე და შენ თუ გუნდელები ვიქნებოდით მე. ანუ რას მართლა როგორ წარმოვიდგენდი, რომ მარადონასთან ერთად ვითამაშებდი. მაგრამ კი ბატონო, ეგ ცალკე ოპერიდან არის. და ისეთი მთვალები ვართ, მე წაშლილი ვარ საერთოდ და შენც არანაკლები. ალკოჰოლი რო ახსენე, იმიტომ გავიხსენე მეც ეს ამბავი. მაგდო გამეცინე ცურა. გეხსენე, ისიც ამონათება თუ გავბედავთ მოკლედ ამ ყველაფერს. ჯერ მე მანახე. განახე. რა სიხშირე ცვამ? ლუც ხშირად. რაღონ ცოტას. ხშირად არის ყოველდღე. ყოველდღეში ერთხელ. მაგრამ ნუ ცოტას რა ბევრს არა. ცოტა რამდენია? ერთი კათხა. ერთი კათხა. ორი კათხა. ისე რომელსაც მოსანიჭებ უფრო უპირატესობას, სპირტიანი ღვინო? ლუდი არა. ლუდი, მე ალბათ ვისკი. მაგრამ ვისკის იშვიათაც. შენ გიჟდები მოგზაურობაზე. კი, ძალიან. ბევრს მოგზაურობ, განსაკუთრებით გაინტერესებს ევროპა და გაინტერესებს სხვანაირი ევროპა, მოკლედ. ისტორიული ქალაქები, ხო, აი. კი. და გაინტერესებს ლუდი, იმიტომ რომ შესაძლოა რომ მიდიხარ, გვანები ვრებ, ასე ვთქვათ, კულინარიით და ლუდით. ლუდით, კი. რომელი ლუდი გიყვარს ყველაზე მეტად? ძიმე, მაღალგრადუსიანი, რაღაცა დაძველებული მუქი ლუდი, რომელსაც ბევრს ვერ დალევ. ანუ და დალიო ეცოც რო წრუპა, აი როგორც ვისკის წრუპა, ისე უნდა წრუპა. ჩეხური ლუდები, წარე, კარგი ჩეხური ლუდები, ძალიან მიყვარს ლუდი არის ეგეთი რადეგასტი. მაგის სლოგანი არის: ცხოვრება მწარეა, მადლობა ღმერთს. ხო და აი ეგეთი, აი ესეთი გემრია ლაგერები არ მიყვარს მაგალითად. რატო სვამ? რას გვაძლევს? გემო მომწონს. გემო. ხო, და არა ის, რასაც იწევს მე. არა. ის გაგრას არ მიყვარს დიდად, არა, გემო მიყვარს. და თვითონ პროცესი ესეთი, რომ ჩაჯდები და ცივი კათხა რო არის და ლუდის ცივი რო არის, ძალიან კაია. გემონება გაქვს, ვერაფერზე. შენს კარიერაზე ვისაუბროთ. შენ სწავლობდი შტატებში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ვაშინგტონში. ორჯერ, ერთხელ მასაჩუსეტსში, უილიამს კოლეჯში, მეორედ ვაშინგტონში. რა არის სამი მთავარი განმასხვავებელი, რაც აქვს შეერთებული შტატების განათლებას და არ აქვს ქართულ განათლებას? Ну, ერთი რაც არის, ახლა მე სწავლობდი, ვთქვათ, მასტერის და გრედუეტ დონეზე, ანუ ქვევით რა ხდება, არ ვიცი. მაგრამ რაც მე განსაკუთრებით ვაშინგტონში რო ვიყავი, როდესაც ამერიკელი ჯგუფელები წავდა, ხო? რასაც იქ ვატყობდი არის მაშინ ყოველ შემთხვევაში ხარ ვიცი სკოლებში კრიტიკულ აზროვნებას უთმობენ მნიშვნელოვან როლს. ჩვენთან რა არის, აი მე რაღაცა ყოველთვის არ მომწონდა და ყოველთვის დიდ პრობლემად მიმაჩნია თემების წერა ქართულში. ამ თემების წერა ცუდი იდეა არ არის.
შენ გაქვს ვიღაცა პერსონაჟი და შენ აწერინებ ბავშვს ან გაწერინებენ მის სახეს. მაგრამ ჩვენთან ეს იყო და არის უმეტესწილად, რომ შენ არ უნდა გადაუხვიო რაღაცა პარტიის გენერალურ ხაზს უნდა გაყვე. ხო, თუ ნესტანდარეჯანზე წერ, ნესტანდარეჯანი რაღაცა ლამაზი, კარგი რაღაცა. რომელიც ცენტრიშია. ხო, რომელიც ცენტრიშია ცუდი ადამიანი, ეხა მოდი ვაღიაროთ. ძალიან დიდი ბოდიში ყველასთან, მაგრამ ეგრო დაწერო, ეგრო ბავშვმა დაწეროს, ხო? ხო, ცხოვრება ვერ მიიღებს გამოს. ვერანაირად. ხო და აი ეგ გონია რომ მნიშვნელოვანი არის. ჩვენთან ოღონდ მნიშვნელოვანია მოსწავლის მიერ ამის დაწერა და მასწავლის მიერ ამის გაგება, მიღება. რა თქმა უნდა, ხო? ანუ მასწავლებელი უნდა აფასებდეს არა შინაარს, არამედ თვალს, ანუ არგუმენტაციას. თუ ბავშვი თვლის, რომ ეს ვიღაცა ცუდია, მაშინ როცა ყველა თვლის, რომ კარგია, არგუმენტები უნდა იყოს შეფასებული, რატო თვლის, რომ ცუდია. ხო? და მაშინ როდესაც ჩვენ, რა ქვია, დაბალკულას დაუწერთ ტიპს, რომელიც განსხვავებულ აზრს გვაწვდის, რაც არ უნდა კარგად არგუმენტირებული იყოს ის ბავშვი აღარ იფიქრებს არგუმენტაციის და კრიტიკული აზროვნების მნიშვნელობაზე, ის ბავშვი იფიქრებს, რომ როგორმე არ გადაუხვიოს იმას, რასაც მასწავლებელი ეუბნება. და ზოგადად აი ეს ავტორიტეტისადმი მორჩილება, მე მგონია, რომ ძალიან ცუდი არის პირიქით. და ეგეც არის რაღაცა, რასაც სტუდენტებს ეუბნები ხოლმე, რომ არასდროს არ მინდოთ სიტყვაზე, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს დღეს გადამოწმების ვეებერთელა შესაძლებლობები, ხო? რა თქმა უნდა, ის არ ნიშნავს, რომ ყველა წყარო, რასაც ინტერნეტში იპოვე, აი პირიქით უმეტესობა არ ვარ, მაგრამ ეგეც მნიშვნელოვანი არის ასწავლო, რა განსხვავება არის, როგორ კარგი თემამ და ვაქცინაციის თემა, ხო? იმიტომ რომ ჩვენთან რა ვიცი, ძალიან ძიმეთ არის ეს ყველაფერი. ერთი უცნაურობა არსებობს შენ შემთხვევაში. შენ ამ ქვეყნის მოსახლეობა და არა მხოლოდ ამ ქვეყნის, იმ ქვეყნების, სადაც არის რასადროდის გავრცელებული და უყურებენ, გიცნობენ შენი ჰობიდან გამომდინარე. ეს არის რასადროდის. და არ გიცნობენ შენ ძირითადი პროფესიიდან გამომდინარე. აი ეს რა ფენომენია? რატო? სხვაგან საერთოდ რა მიცნობენ თუ არა, არ ვიცი, მაგრამ ჩემი ჰობი უფრო ჩანს. ჩემი ჰობი ჰობის ნაწილი სატელევიზიო თამაშია, რომელიც, ну, გამოდის. კარგი იქნებოდა, რომ უფრო სწორიც იქნებოდა, რომ ეკონომიკაში უკეთესი ვიყო, ვიდრე რასადროდში ვარ, მაგრამ ეხა ისევ თავდაბლობა. როდესაც მე დავიწყე ეკონომისტის კარიერა და მე გვიან დავიწყე, მე ჩამოვედი 2003-ში და 2000 მაშინ გახდი ეკონომისტი, ხო? პლუსი იყო ის, როდესაც მე სამსახურს ვეძებდი, რომ მე ვიყავი რასადროდისის გიორგი ბაქრაძე. სტუდენტები ახსენენ შენ და დიდი ხანია მოკლედ რაც პედაგოგიურ მოღვაწეობაში ხარ ჩართული. რა მიაქვს გიორგი ბაქრაძის სტუდენტს მისი კურსიდან წლის ბოლოს? აი მოდის, რაღაცა არ აქვს და მე მიდის რაღაცით. რა არის ეს ყველაზე მთავარი? ჩემი საყვარელი მომენტი ჩემს პედაგოგიურ საქმიანობაში არის სტუდენტი მყავდა, ბევრი კაი სტუდენტი მყავდა. მე ერთი არის, რომელიც ახლა PhD-ს სწავლობს შვეიცარიაში. და მანამდე მანჩესტერში სწავლობდა, ნიკა ხინაშვილი და ერთხელაც მოვიდა ჩემთან, ანუ ერთი პროგრამიდან მეორეში რომ მიდიოდა, ჩვენთანაც მუშაობდა სტაჟირებაზე. და ეგეთ რაღაცა მითხრა, რომ რო ჩავაბარეო, ვფიქრობდი, არ ფიქრობდი ეკონომიკაზე, შენ რო არ ყოლოდიო ლექტორატო, მეო ეკონომიკას არ გავყვებოდი. და აი ეგ არის ჩემთვის მნიშვნელოვანი საკითხი. ხო. ხო და არ ვიცი რამდენი რა მეაქ ყოველ სტუდენტს, მაგრამ მე ვცდილობ ავხსნა რატომ იყოს ეკონომიკა, იმიტომ რომ ეკონომიკა ძალიან საინტერესო არის და დავაინტერესო. მე მგონი იდეალური ადგილია იმისთვის, რომ ბლიცი დავწყოთ. შენ ბლიცები გიყვარს, განსაკუთრებით სუპერ ბლიცები. სუპერ ბლიცები, ისე რა, მიწევს. მარტო როცა თამაშობ და საკუთარი თავის იმედი როცა გაქვს. კარგი ბატონო. ბლიცი მოკლედ, მეგობრებო, კომპოზიტორები ვახსენეთ წეღან და ოპერა გიყვარს. რომელი კომპოზიტორის კომპოზიცია არის შენი ცხოვრების საუნდტრეკი? ბახის. რომელი? ხასიათს გააჩნია.
ერთი არის ზერბარ მედიხ მათეოს პასიონიდან, რომელიც ცუდხასიაძე რო ხარ, ულამაზესია ძალიან ის არის და მეორე არის ქვია ეჩმოლმესიდან ეტრესურექსი. კარგი, რომელ მხატვარს დაახატინებდი საკუთარ პორტრეტს? მეორე ინდოგოდი. მოდილიანეს. ყველა გაფთარი ყავს. გრძელი კისერი გამხდარი. კისერი გამხდარი. თვალები როგორი იქნებოდა? დახატავდა თვალებს ან? ალბათ, ხო. რომელმა რეჟისორმა გინდა რომ გადაიღოს შენზე ფილმი? ვეს ანდერსონ. ვეს ანდერსონმა კარგია ფერები და ცენტრში, როგორც ახლა ჩვენი ოპერატორები ასწორებენ. COVID-19 რო ადამიანი იყოს, ვინ იქნებოდა? ჟან-პოლ სარტრი. ოჰო, საინტერესოა. ხო, იმიტომ რომ იმდენად ну раз марксистული უნდა ყოფილიყო, იმდენად მომაკვდინებელი არა, რაღაც სტალინი ან პოლპოტი რო იყოს და ეგეც საიზღარი არა სიმპათიური ტიპი ხო. სიამონივით რო ყველას მოკლავდა, მაგრამ ძალა რო არ შესწევს. აი თავი რო არა. რა გირჩევნია ჯასტინ ბიბერის გამოგზავნილი კითხვა ვერ გამოიცნო თუ პუტინთან ერთად ითამაშა გუნჩი? ბიბერის. ცალსახა. როგორ ფიქრობ, ვისკი უფრო დიდი აღმოჩენაა თუ პენიცილინი? პენიცილინი. ჰაჰა. ობიექტურები უნდა ვიყოთ. ვისკის გემო მირჩევნია რა თქმა უნდა. პენიცილინის დაკლებას. ვეფხის ტყაოსანში ავთანდილი უფრო მთავარია თუ ტარიელი შენი აზრით? ალბათ ავთანდილი. ავთანდილი. მეც ეგრე მგონია. მუშკეტერებთან ერთად, მუშკეტერებიდან რომელთან ერთად დალევდი? ნუ პორთოსთან. ну титонас რო უყარდა მაგიტო თუ ისეთია უფრო? პორტოს ყველაზე ისეთი უცხინარი და ბუნჩულა იყო მაგაჩი. ვის არ ჩამოართმევდი ხელს არასდროს? აი გაიხსენე რომ პინოჩეტისთვის ხელი ჩამოართმევა არაპატიეს ბორხეს და არ მისეს ნოველი. ამის გათვალისწინებით. პუტინს და ხა ნოველი შენგან განსხვავებით. არა, გიჭრის კალამი, გიჭრის ბოლოდროს გამოჩნდა ეგ ყველაფერი. პუტინს და მთელ იქ კოჰორტას. კოჰორტას. ცუდი გაგებით კოჰორტას. ყველაზე დიდი სირცხვილი რაც თვალს გიჭამია. მე აი ახლა მილიონმა წყებამ გადამიარა თავში. ყველაზე დიდი სირცხვილი საბედნიეროდ ალბათ არ მახსოვს. აჰა. ძალიან თვალი ვიქნებოდი მაგისთვის. როგორ აღმოჩნდა? როგორ ფიქრობ რა უყვარს და რა აღაფრთოვანებს შენს მეუღლებს არაჩვეულებრივ ადამიანს გიორგი ბაქრაძეში? არ ვიცი. უნდა იცოდე. ალბათ. უნდა უნდა დაფიქრდე მაგაზე. არ მიფი, ანუ შენ წარმოდგენა არ გაქვს? ანუ ეხა რაღაცა დადებით ხედავს ჩემში ალბათ. ნუ ცხადია. ხო, არ ვიცი. ნუ ხა რასადროდეს ვარა იქ გასაგები. შვილები. რითი ამაყობენ გიორგი ბაქრაძით? რა? რა არის მთავარი? ნუ ხა ნიკას რომ მოსწონს სატელევიზიო თემა, ეს ეგ არის. ნიკას კი? სანდროს არ ადარდებდა მე მგონი არა დიდად ყოველ შემთხვევაში. მაგაზე პასუხის კი მაქვს, რომ საერთოდ არ ადარდებს. ხო. გეტყვი. მე ვასწავლიდი იმ სკოლაში, სადაც სწავლობდა სანდრო და ვერაფრით ვერ შემოვიტყვე კლუბში, რომელსაც ერქვა რასადროდისის კლუბი, იმიტომ რომ არ მოსწონს, არ აინტერესებს. არადა ძალიან ნაკითხი ტიპია და ძალიან ეგრეთ წოდებული სმარტი. ო, სმარტი არის კი, ძალიან სმარტი. იმიტომ რომ არ უნდა რომ გიორგი ბაქრაძის ჩრდილქვეშ იყოს, არ უნდა ამ ხაზის გაგრძელება მაგის გამო თუ რატო? აი მე ანუ ძალიან ჭკვიანია ტიპი მაგას გულის. ძალიან ჭკვიანია, ძალიან smart-ი არის, აი ესეთი ხარტი, სტრაფი. რამდენჯერმე ითამაშა და მოეწონა. მე მწერდა რომ აი სადაც იყო ანუ სკოლაში ჯერ კიდევ მერე ეს არ ვიცი რატო, ნუ ხო არ არის აუცილებელი რომ არა, აუცილებელი ნამდვილად არ არის. შეიძლება უბრალოდ არ არის სამაგისოდ მოწყობილი. მაგასაც ხო თავისი ის უნდა აზარტი, ანუ თუ ვერ ხედავ ამ თამაში მოაქვს, ხარა მე თუ ჩემი გავლენა თუ არის, არ ვიცი. ნიკას მაგალითად უნდა სულ ფიქრობს იმაზე, რომ უნდა რა ზოგადად მოსწონს ეს სიტუაცია კლუბის.
და ტელევიზიოს. შეიძლება წამყვანობა უფრო უნდა ეს არ ვიცი. აჰა, კარგია. მე ხშირად ვფიქრობ ხოლმე იმაზე, რა მინდა რომ ჩემი რაც მაქვს, გაყვეს ჩემ შვილს და რა არ მინდა რომ გაყვეს. რა არის ესეთი სამი რამ რაც გინდა რომ გაყვეს შენს ორივე შვილს და რაზე იყოდი რომ არა, მირჩენია რომ არა. სამ-სამი. Ну, ერთი რაც მე მგონი ორივეს გაყვა სხვა რაღაცებს გამოიხატება, მაგრამ გაყვა არის ცნობის მოყვარეობა. ანუ მე ბევრი რამე მაინტერესებს. და ეს მე მგონია რომ კარგია. ცნობის მოყვარეობა მგონი ყველაზე მნიშვნელოვანია თუ უნდა რომ. ხო. მეორე რაც მნიშვნელოვანი მგონია ზოგადად და განსაკუთრებით თანამედროვე სამყაროში მათემატიკის ცენტრი ახლა რამდენ ნიჭი მაგარი ნიჭი ალბათ არ მაქვს, მაგრამ ნუ შედარებით მარტივი თავმდაბლობა ვოლიუმ 3. არა, ნიჭი სხვა არის. ნიჭი სხვა არის. კაი მახსოვრობაც არაა ცუდი. კაი მახსოვრობა კარგია. მაგრამ ხანდახან ისეთია. ხო. სინდის ხო. და რა არ გინდა რა გავხსნას. სიდარმაცე? ზარმაცი ხარ, შე? კი. სიდამაცე და პროკრასტინაციის სურვილი. რისი? პროკრა აი რაღაცას რომ უნდა გააკეთო და ყველაფერს რომ აკეთებ მაგის გარდა რომ გადადებ რაღაც. უი, ეგ მეც მაქვს მაშინ. ო, აი. რა ქვია რომ ვიცოდე მაინც? პროკრასტინაცია. გადადებ, გადადებ. ეგ და რაღაც საპონჩი ზედაპირულობაც. მრავალმხრივი ინტერესები კარგია, მაგრამ ვნებს სიღრმეს. ვინ იქნება გიორგი ბაქრაძე 10 წელიწადში? ვერ გამოვრიცხავთ რომ ბაბუა 10 წელიწადში. მე ვიტყოდი დიდი ალბათობით. დიდი ალბათობით. და სხვა მხრივ, არ ვიცი, ვიქნები თუ არა ეროვნულ ბანკში. იმედი მაქვს რომ კი, მაგრამ ჩემზე არაა დამოკიდებული და ლექციებს ისევ წავიკითხავ. აი რა სადღაც ვითამაშებ თუ არა, არ ვიცი უკვე რაღაცნაირად. მართლა ეგრეა საქმე? ხო, ნახოთ. რა ვიცი, 10 წელიწადში. მე შევამოვნებით, მაგრამ ნუ 10 წელიწადში რა იქნება, არ ვიცი. ამ შემთხვევაში არ ამგონია რომ ჩემი ინტერესები დიდად შეიცვალოს, ანუ გვიანია უკვე ისე რაღაცა რადიკალურად შეცვალო. ყველა შემთხვევაში წარმატებას გისურვებ და ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა, წარმატება. პატევი შეცვალე.